GDS-ი წარმოგიდგენთ დოკუმენტური ფილმების სერიას ალტერნატიულ ისტორიაზე. ალბათ ყველა ჩვენთაგანს ერთხელ მაინც უფიქრია თუ როგორი იქნებოდა ჩვენი დღევანდელი რეალობა. წარსულში რომ რაღაც სხვა გვარად მომხდარიყო. ნებისმიერი ჩვენი წარმატება თუ წარუმატებლობა, ხომ ჩვენივე სწორად გადადგმული ნაბიჯების ან დაშვებული შეცდომების შედეგია. ცალკეული ადამიანების ბედი და მთელი მსოფლიოს ისტორიაც კონკრეტულ მოვლენათა ჯაჭვია, რომელიც ქმნის იმ ერთადერთ უცვლელ რეალობას, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. მაგრამ რა მოხდებოდა, რომ ისტორიის გარდამტეხ მომენტში ყველაფერი სხვაგვარად განვითარებულიყო? პეპლის ეფექტი დროში გვაბრუნებს, სადაც ერთი ალტერნატიული არჩევანი არსებულ რეალობას თავდაყირა აყენებს. აპრილიდან პეპლის ეფექტი GDS-ზე.